ჩვენთან ხაზზეა ნიკოლოზ ხატიაშვილი, ინიციატივა ჯერ საქართველოს წევრი და გაგაცნობთ ინფორმაციას, რომელსაც ეს ორგანიზაცია ავრცელებს. გლობსეკის უსაფრთხოების საერთაშორისო ფორუმზე პოლიტიკური ინიციატივა ჯერ საქართველოს დამფუძნებელი ნიკოლოზ ხატიაშვილი სპეციალური მიწვევით იმყოფება. ის გლობსეკზე შეხვდა სხვადასხვა ლიდერებს, მათ შორის ჩეხეთის პრეზიდენტს პეტერ პაველს, მოლდოვას პრეზიდენტს მაია სანდუს, ჩეხეთის სენატის თავდაცვისა და უსაფრთხოების მაღალჩინოსანს პაველ ფიშერს და როგორც ინიციატივა ჯერ საქართველოსთვის იტყობინება, ნიკოლოზ ხატიაშვილი ევროპელ პოლიტიკოსებს საქართველოში არსებულ კრიზისსა და ეროვნული ინტერესების შესახებ ესაუბრება. პრაღაში გამართული უსაფრთხოების კონფერენცია დროში ემთხვევა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პასეს მონიტორინგის კომიტეტის შეშფოთებას საქართველოში დემოკრატიის რღვევასა და ღრმა პოლიტიკური და სოციალური კრიზისის შესახებ გაკეთებული განცხადების ირგვლივ. რეზოლუციის პროექტში გამოხატულია სინანული, რომ არ არის გათვალისწინებული ასამბლეის არც ერთი გადაუდებელი რეკომენდაცია საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ასევე პასეს რეზოლუციის ტექსტში ნათქვამია, რომ დემოკრატიის მუდმივი რღვევა სერიოზულ ეჭვებს ბადებს ხელისუფლების მზადყოფნასთან დაკავშირებით დაიცვან საქართველოს წევრობის ვალდებულებები და ევროსაბჭოში გაწევრიანების პირობები. მაშ ასე ვიწყებთ საუბარს ბატონ ნიკოლოზ ხატიაშვილთან. ბატონ ნიკოლოზ, მეგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. ჯერ მოგვიყევით გლობსეკის შესახებ. ეს არის უსაფრთხოების ფორუმი, რომელსაც ძალიან ბევრი გავლენიანი ევროპელი პოლიტიკოსი ესწრება. თქვენ ხართ იქ, მაგრამ არ არის საქართველოს ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი. იყო თუ არა მოკითხვა ევროპელი პოლიტიკოსების მხრიდან, სად არიან ისინი ან რატომ არიან? ჩვენ ვიცით საქართველოს ხელისუფლების პოზიცია და მათ შორის დღეს გაკეთდა შალვა პაპუაშვილის მხრიდან კიდევ ერთი გამაოგნებელი განცხადება, რომელიც ეძღვნება ევროკავშირს და ევროპელ პოლიტიკოსებს. რა სიგნალებია ეს? დიახ, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, გლობსეკი წარმოადგენს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს, მე ვიტყოდი, მსოფლიოში წამყვან უსაფრთხოების ფორუმს, სადაც სტრატეგიულ დონეზე ხდება მაღალი დონის დელეგაციების შეკრება და მათ მიერ ახალი პოლიტიკური დღის წესრიგის ჩამოყალიბება, ასევე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება და იმ ნაბიჯების დაგება, რასაც ისინი გადადგავენ გლობალური უსაფრთხოების ხელშეწყობის მიზნით. წლევანდელი ფორუმის ერთ-ერთი მთავარი თემა არის, რა თქმა უნდა, უკრაინაში მიმდინარე ომი, ასევე დიდი ყურადღება ეთმობა ევროპის მომავალ უსაფრთხოებას და ამ კონტექსტში განსაკუთრებული ყურადღება გამართულებულია შავი ზღვის რეგიონზე, სადაც საქართველოც მოიაზრება მნიშვნელოვან აქციას. რაც შეეხება ქართული ოცნების წარმომადგენლების დასწრებას, როგორც გასაგებია, ქართული ოცნების წარმომადგენლები ზოგადად არ დაუპატიჟიათ ამ ღონისძიებაზე წელს, მიუხედავად წინა წლებში მათი მონაწილეობისა წელს ჩვენი ინიციატივა ჯერ საქართველო არის წარმოდგენილი, ასევე თავისუფლების მოედნის წარმომადგენლებიც იმყოფებიან ამ ფორუმზე და ეს არის, ასე ვთქვათ, ის წარმომადგენლობა საქართველოდან, რაც არის დღეს ფორუმი, რაც ესწრება დღეს ფორუმს. ბატონო გიორგი, თქვენ შეხვდით პეტერ პაველს, მაია სანდუს, ბატონო ნიკოლოზ, რაზე ესაუბრეთ ამ ადამიანებს და რა ინტერესი აქვთ მათ საქართველოს მიმართ? როგორ იციან რა ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში? მე მესმის, რომ მხარდაჭერას გამოხატავენ ქართველი ხალხის მხრიდან, მაგრამ ეს სიტყვა რომ არ იყოს ლოზუნგი, რაში გამოიხატება ეს ყველაფერი? პირველ რიგში მინდა გაგაცნოთ ჩვენი მათ მონაწილეობის მიზანი რა არის. პირველ რიგში ჩვენი გუნდი ჯერ საქართველოს მიზანი არის ჩვენი ეროვნული ინტერესების გატანება საერთაშორისო დონეზე და ახალი დღის წესრიგის ჩატანა ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან. ჩვენ გვსურს, რომ დავანახოთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ის, რომ საქართველო მზად არის ცვლილებებისთვის, ის დავანახოთ, რომ საქართველო კი არის ძალები, რომლებსაც შეუძლიათ ქვეყნის რადიკალური ტრანსფორმაცია და მისი დაბრუნება იმ ლიანდაგებზე, რომლებზეც წლების განმავლობაში იდგა და დავანახოთ ასევე ის, რომ ჩვენ ვართ ძალა, რომელსაც შეუძლია საქართველო დააბრუნოს რეგიონულ ლიდერად, როგორც დემოკრატიის, ასევე სხვა მიმართულებებით. რაც შეეხება პარტნიორებთან კომუნიკაციას, ძირითადი საუბარი სწორედ იმ საკითხებზე ემოლებოდა, რაც გულისხმობს ჩვენს ეროვნულ ინტერესებს და სწორედ მაგათთან გვქონდა კომუნიკაცია იმისთვის, რომ როდესაც საქართველოში მოხდება ცვლილებები და შესაძლებელი იქნება ქვეყნის დაბრუნება იმ. ნიადაგებზე, რომელსაც ქვია დემოკრატიული ჩარჩო, ხო, ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ საქართველო კვლავ დარჩეს დის წესრიგში და როდესაც ცვლილებების დრო მოვა, საქართველო შეიქმნას ისეთი ბაზისი, რომ საქართველომ მარტივად შეძლოს ამ კრიზისიდან, დღევანდელი კრიზისიდან და იზოლაციიდან გამოსვლა და სწრაფად მოახდინოს ქვეყნის განვითარება როგორც დემოკრატიის კუთხით, ასევე დასავლეთთან ინტეგრაციის კუთხით. დასავლეთი პარტნიორებისგან მე დღესაც მქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა და ერთი მესიჯი არის ძირითადად, რომ მთავარი არის საქართველო დაუბრუნდეს აი სწორედ იმ დემოკრატიულ ჩარჩოს, თუნდაც რომელშიც ის იყო 2023 წელს და ჩვენ მზად ვართ ყველანაირად დაგეხმაროთ ეს და ეს დახმარება არ გამოიხატება მხოლოდ და მხოლოდ რაღაც განცხადებებში და პოლიტიკურ მხარდაჭერაში. ეს მხარდაჭერა შეიძლება გამოიხატოს უშუალოდ ხელშესახებ შედეგებში, რაც გულისხმობს ფინანსურ მხარდაჭერას, რეფორმებში დახმარებას, საუკეთესო გამოცდილების გაზიარებას. მარტივად რო ვთქვათ, ევროპელებს უნდათ, რომ საქართველო გახდეს ისეთი სახელმწიფო, რომელიც თავისი ცხოვრების დონით გაუთანაბრდება ევროპას და ამისთვის ისინი მზად არიან, რომ არაერთი პრაქტიკული ნაბიჯი გადადგას. თუმცა ამ გზას რო დავადგეთ, პირველ რიგში საჭირო არის ქვეყანაში ცვლილებები, საქართველოს დაბრუნება დემოკრატიულ ჩარჩოში და გაგრძელება იმ კურსის, რასაც ითხოვს ქართული საზოგადოება. ბატონო ნიკოლოზ, მე მინდა გთხოვოთ მოვისმინოთ ერთად შალვა პაპუაშვილის განცხადება, რომელიც მან დღეს პასეს რეზოლუციის ტექსტთან დაკავშირებით, ასევე ბრიუსელიდან მიღებულ წერილთან დაკავშირებით გააკეთა და დაგიბრუნდებით პარალელურად ხმასაც გავასწორებთ ხარვაზებით მოდის. 25 წლამდე ევროპას ფაშისტური სახეც ჰქონდა, შემდეგ ეს სახე შეიცვალა და დაემსგავსა იმ ევროპას, რომელიც ჩვენთვის მისაღებია. ახლა ვხედავთ, რომ მას კვლავ გამოწვევები აქვს, ცივილიზაციური გამოწვევები. ისინი მიექანებიან ცივილიზაციური უფსკულისკენ, შორდებიან ევროპულ იდეალებს და რა თქმა უნდა, ისეთ ევროკავშირში, რომელშიც მარტო სახელია ევროპული, რა თქმა უნდა, ჩვენ აქ ვერ ვხედავთ საქართველოს მონაწილეობას. ევროპული ღირებულებებისგან დაცლილი ევროკავშირი არ არის ევროკავშირი, ის არის უბრალოდ კავშირი სხვადასხვა ქვეყნების, როგორც იყო საბჭოთა კავშირი თავის დროზე და ახლა ესეთ კავშირში ვიყავით. ეს ტერმინოლოგიური ფორმულირება, რასაც ირჩევს ზოგიერთი სახელმწიფო და მათ შორის ბრიუსელი, რომ ქართულ ხალხს უჭერენ ხალხს, ეს არის ყველაზე დიდი დამცირება საქართველოსი, რაც არ ვიცი, მე მგონი საბჭოთა კავშირის დროს თუ გვაყენებდნენ, ან არ ვიცი, მე-19 საუკუნეში ასეთ დამცირება და იქ ხინკალს უმზადებთ და ხაჭაპურს, როცა აქ ჩამოდიან და მოსწონთ ჩვენი ცეკვა თამაში და სუფრაზე დაგვისვამენ და თავის ჭკუაზე უნდა ვიაროთ ჩვენს ქვეყანაში. ისინი სინამდვილეში მიიჩნევენ ქართულ ხალხს მეორე ხარისხოვან ერად. ეს არის ზუსტად კოლონიალისტური აზროვნება, რომ მიიჩნევენ მეორე ხარისხოვან ერად, რომელთანაც უნდა ჩახვიდე, მოახდინო მათი კოლონიზება, ასწავლო როგორ უნდა ააწყონ სახელმწიფო, იმიტომ რომ თვითონ არ იციან, არიან აბორიგენები. დიახ, ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ნიკოლოზ ხატიაშვილი, ინიციატივა ჯერ საქართველოს წევრი გლობსეკიდან გვერთვება. ბატონო ნიკოლოზ, ნუ ამ განცხადების მოსმენა არა მხოლოდ პოლიტიკოსისთვის, ჩემთვის ჟურნალისტისთვის, როგორც მოქალაქისთვის არ არის ასე მარტივი. ბევრი შემხვედრი პასუხი მიჩნდება. ევროპას ერთ დროს ფაშისტურ სივრცედ მოიხსენიებს კაცი, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ერქვას. როგორია თქვენი რეაქცია და იციან თუ არა საქართველოს დღევანდელი მმართველი ძალის ასეთი პოზიციები, ასეთი განწყობები, ასეთი რიტორიკა ევროპაში, როგორია, იცნობენ თუ არა რა ხალხი გვმართავს დღეს ჩვენ? ნუ ეხლა ეს ასეთი ტიპის ანტიდასავლური რიტორიკას უკვე ჩვენ მივეჩვიეთ ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში, ამაში სიახლე არ არის. კი, საკმაოდ მძიმეა ამ ყველაფრის მოსმენა, მაგრამ ამას სავარაუდოდ აქვს თავისი მიზანი და დატვირთვა, ხო, რომ საზოგადოებაში იგივე, პირველ რიგში ალბათ ეს მიმართულია უფრო შიდა აუდიტორიისთვის და იმ საზოგადოების ნაწილისთვის, რომელიც არის ქართული ოცნების მხარდამჭერი, თუმცა პროდასავლურად აღიქვავს საკუთარ თავს და სწორედ აქეთკენ არის მიმართული, რომ გარკვეულწილად მოხდეს ბუნებრივად აი იმას პროდასავლურ საზოგადოებაში ქართული ოცნების მომხრეებში დასავლეთის მიმართ სკეპტიციზმი, ევროკავშირის მიმართ სკეპტიციზმის გაძლიერება, ამავდროულად ეს ამომრჩეველი არც არ დაიკარგოს და შემდეგ. ანუ რას გულისხმობ, საკუთარ ამომრჩევლებს, ვისაც უნდა ევროპა, ეუბნებიან, რომ აი კი გეუბნებოდით, რომ ღირსებით ევროპისკენ უნდა წავიდეთ, მაგრამ რა გვინდა იმ ევროპაში, რომელიც ერთ დროს ფაშისტური იყო და ახლა ისევ უბრუნდება ფაშიზმს, რა გვინდა ისეთ ქვეყანაში, ისა სივრცეში, სადაც დანიაში ძაღლებით შლიან დემონსტრანტებს, მშვიდობიან დემონსტრანტებს და ამას ამბობს ხელისუფლება, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მთავარ ღირსების გადამრჩენ სცენაზე კატიუშას ამღერებს ოკუპანტს და დამპყრობელს და რომელიც სახეს улეწავს თავის ახალგაზრდებს. ამის პასუხი ხომ ეს შეიძლება ქონდეს იგივე საკუთარ ამომრჩეველს? ანუ ძალიან მოკლე ფეხებაა ეს ტყუილი. კი, ზუსტად აი მაგას ვამბობდი, რომ აი უნდათ რომ ბუნებრივად შექმნან ეს სკეპტიციზმი საზოგადოებაში და შემდგომში ალბათ უკვე შემდეგი ნაბიჯი იქნება ევროპაზე უარის თქმის დეკლარირება. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ კონსტიტუციაში 78 მუხლით გვაქვს გარანტირებული ჩვენი პროდასავლური ინტეგრაცია, ხო, ანუ შესაძლოა სწორედ აი მაგითკენ იყოს მიმართული ეს, რომ უკვე შემზადდეს ისეთი საინფორმაციო ველი და ნიადაგი, მათ შორის ქართული ოცნების პროდასავლელი ამომრჩევლისთვის, რომ ბუნებრივად მოხდეს გაიზარდოს სკეპტიციზმი ევროკავშირის მიმართ და ამ დეკლარირების შემდეგ უფრო, ასე ვთქვათ, ნაკლებად მწვავე რეაქცია მოყვეს იგივე თავიანთ ამომრჩევლებში. სავარაუდოდ აი ეს ორი ფაქტორი არის მნიშვნელოვანი, რაც იწვევს ასეთი ტიპის ანტიდასავლურ პროპაგანდას, რასაც ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ვისმენთ და ასევე ნუ ეს ბოლო კვირეებში განსაკუთრებით თვალსაჩინო გახდა და გაძლიერდა და ამის გარდა ვფიქრობ, რომ შესაძლოა ეს დაკავშირებული იყოს ევროკავშირის მხრიდან რაიმე სახის მოქმედებებს, თუმცა თუნდაც გადატვირთვაზე ურთიერთობების უარის თქმას ან რაიმე სხვას. ძალიან საინტერესოა. რაც შეეხება, რომ დავუბრუნდეთ ისევ გლობსეკის მთავარ თემატიკას, ეს დროში ემთხვევა არა მხოლოდ პასეს განცხადებას საქართველოზე, არამედ დროში ემთხვევა უკრაინა-რუსეთის ომის ისეთ უნიკალურ ფაზას, სადაც უკრაინა უკვე თავის უპირატესობას გამოხატავს ტექნოლოგიურ ომში. რა ისმის ამაზე, რას ამბობენ ამაზე ევროპელი პოლიტიკოსები და ლიდერები? დიახ, მე მქონდა უკრაინულ მხარესთანაც შეხვედრა, ასევე მქონდა უკრაინულ კომპანიებთან შეხვედრა, რომლებიც აწარმოებდნენ სხვადასხვა ტიპის ტექნიკას და პრეზენტაცია ჰქონდათ თავიანთი წარმოებული ტექნიკის და ფაქტია, რომ უკრაინა ხდება ევროპის სამხედრო ტექნოლოგიური ჰაბი, მისი წარმოება უკვე უთანაბმდებლად ზოგ შემთხვევაში ასწრებს წამყვან ევროპულ ქვეყნებს და ასე ვთქვათ, მომავალში უკვე ევროპა განიხილავს უკრაინას როგორც ერთ-ერთ უძლიერეს მოთამაშეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ მომავალი ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურაზე. იმიტომ ბოლო წლების განმავლობაში უკრაინამ მნიშვნელოვანი გამოცდილება მიიღო რუსეთთან ომში და მისი სამხედრო და უსაფრთხოების შესაძლებლობები თვისებრივად ახალ ეტაპზე გადავიდა. ამას ემატება ის ფონი, რომ ნელ-ნელა უკრაინა ფრონტზე აღწევს უპირატესობას რუსეთთან კონტექსტში, ასევე რუსეთში მძიმე ეკონომიკური პირობები არის და ეს ყოველდღიურად უარესდება და ეს არ არის მხოლოდ ჩემი მოსაზრება, ეს არის კონკრეტული მშრალი რიცხვები, რომელიც მიუთითებს რუსეთის ეკონომიკის სტაგნაციაზე და ყველა ეს გარემოება და ინდიკატორი მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთს გააჩნია სერიოზული პრობლემები. თავი რო დავანებოთ რუსეთის შიდა ეკონომიკურ პრობლემებს, რუსეთის გავლენებიც მცირდება მსოფლიო მასშტაბით, რაც მოხდა ვენესუელაში, რაც მოხდა სირიაში, რაც მოხდა იგივე მოლდოვაში, რუმინეთში, სომხეთში, რაც ხდება ეხლა, ხო, ანუ ეს ამას ყველაფერი ეს ყველაფერი არის ძალიან კომპლექსური და მე რაღაც მომენტებში ვხედავ, ასე ვთქვათ, საერთო კავშირებს ცივი ომის დასრულების პერიოდთანაც, იმიტომ რომ მაშინაც საბჭოთა კავშირი ზუსტად ასეთ მძიმე ვითარებაში იყო და მე მჯერა რომ საბოლოოდ უკრაინა გაიმარჯვებს ამ ომში, რუსეთი დამარცხდება და სწორედ აი ამ გეოპოლიტიკურ ცვლილებებში ჩვენი მთავარი ამოცანა და ჯერ საქართველოს მთავარი ამოცანა არის ის, რომ საქართველომ შეინარჩუნოს თავისი ადგილი საერთაშორისო დღის წესრიგში და როდესაც მოვა შესაბამისი მომენტი, ჩვენ შევძლოთ და ყველა ის შესაძლებლობა ერთიანად გამოვიყენოთ, რასაც გვაძლევს და კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას მოგვცემს ახალი გეოპოლიტიკური რეალობა, რომელიც ჩამოყალიბდება მომდევნო წლების განმავლობაში. ბატონო ნიკოლოზ, მე შიდა პოლიტიკაში მინდა დაგაბრუნოთ საერთაშორისო ფორუმიდან. ალბათ თქვენთვის უკვე ცნობილია, რომ უსაფრთხოების სამსახურმა დააკავა. მისი ყოფილი უფროსის მოადგილე, გრიგოლ ლილუაშვილის მოადგილე, რომელიც დიდი რაოდენობით ქრთამის აღებაში არის ბრალდებული. რისი მაჩვენებელია ეს სისტემა, რომ კორუმპირებულია, ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით არა ერთი წელია, როგორც თავისუფალი მედია, ისე ოპოზიცია. შინაგან საქმეთა, უფრო სწორედ უსაფრთხოების სამსახურის მიერ დაკავებული ყოფილი მაღალჩინოსანი ასევე ფიგურირებდა თავის დროზე კრეფსების საქმეში. სწორედ ეს ადამიანი იყო ის, ვინც ამ კრეფსებს აგროვებდა ბიძინა ივანიშვილისთვის. მიგაჩნიათ თუ არა, რომ როცა უსაფრთხოების უშიშროების მაღალჩინოსანს იჭერენ დიდი რაოდენობით ქრთამის აღებაში, ეს არ არის მხოლოდ კორუფციის საკითხი? დიახ, მე კონკრეტულად საქმის დეტალებს არ ვიცნობ, თუმცა ის ფაქტი, რომ უსაფრთხოების სამსახურის ასეთ მაღალ ჩინოსანს, სუსის მოადგილეს იჭერენ კორუფციაზე, მაშინ როდესაც ეს უწყება არის პასუხისმგებელი ჩვენს ეროვნულ უსაფრთხოებაზე, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს ერთი მხრივ ბოლო წლების განმავლობაში არსებულ მანკიერ სისტემას, მმართველობის სისტემას, სისტემურ კორუფციას და ასევე მოწყვლადობას ამ სამსახურის, იმიტომ რომ თუ შენ ამ სამსახურში ყავს ასეთი ტიპის კორუმპირებული ადამიანები, ხო, ანუ შენ გამოდიხარ მოწყვლადი, ხო, და შენი ეროვნული უსაფრთხოება არის დაუცველი, ანუ ეს ისევ და ისევ ამის მაჩვენებელია. შესაბამისად, ხო, ნუ ასეთი ფაქტები სისტემამ თვითონ დაიწყო თავისიანების, ასე ვთქვათ, ჭამა, რაც ახასიათებს ხოლმე ასეთი ტიპის მმართველობას და ვფიქრობ, რომ კიდე იქნება გარკვეული ფაქტები მომავალში. სისტემა თავის ჭამას, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ისე ჩანს თითქოს, რომ თვითონ ივანიშვილი საკუთარ საყრდენებს ებრძვის. ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ ერთხელაც აი ამ ძირმომპალი საყრდენების დაჭერის შემდეგ ივანიშვილი თვითონ გამოვიდეს ავანსცენაზე? არის თუ არა ახლა მოახლოებული ეს პირობები და როგორ ხედავენ ამას თვითონ ევროპაში, ივანიშვილის ფაქტორს? იცით რა არის, მე ვერ გეტყვით ის თვითონ გამოვა სცენაზე თუ არ გამოვა, ხა ამის ვარაუდი ძალიან რთულია, მაგრამ მე მაქვს შეგრძნება ისევ და ისევ არსებული შიდა თუ გარე პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე, რომ უახლოეს მომავალში შეიძლება თვეების განმავლობაში გარკვეული საკადრო ცვლილებები ნამდვილად განხორციელდეს საქართველოს ხელისუფლებაში და ამის მრავალი ინდიკატორი არის და ვფიქრობ, რომ იქნება რაღაც კონკრეტული მცდელობები იმისთვის, რომ მოხდეს მოჩვენებითი განახლება, თუმცა ახალი სახეებიც რომ შემოუერთდნენ ამ გუნდს და რაღაც ახალი მინისტრთა კაბინეტი მივიღოთ თუნდაც, ან რაღაც მოჩვენებითი ცვლილებები მოხდეს, სისტემურად მაინც ამის ასე ვთქვათ, გადახალისება რეჟიმი არ იცვლება, ხო, ამ გადაადგილებას? რეჟიმის, ან რეალური ცვლილება, რეალური მმართველობითი სისტემის ცვლილება შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ქართულმა ოცნებამ მთლიანად ამოწურვა თავისი რესურსი და მიუხედავად ახალი სახეებისა ცვლილებებისა თუ რაღაც ახალი განცხადებებისა თუ მიდგომებისა, ამ სიტუაციაში უკვე წარმოუდგენლად მეჩვენება, რომ რაიმე რადიკალურად შეიცვალოს. გასაგებია. ბატონო ნიკოლოზ, დიდი მადლობა. გელოდებით უკვე ჩვენ სტუდიაში გლობსეკიდან დაბრუნების შემდეგ საინტერესო ინფორმაციებით. დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. ვემშვიდობებით ჯერ საქართველოს საგარეო მიმართულების ერთ-ერთ აქტიურ წევრს ნიკოლოზ ხატიაშვილს. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ უკვე გიორგი ვაშაძე შემოგვიერთდება სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარე.